Основные отвечать на вопросы. Да. Хорошо. Уважаемые господа, сегодня утром произошла катастрофа самолету президента Республики Польши. Трагедия имела место недалеко от аэропорта в Смоленске в России. Польская государственная делегация летела туда на годовщину 70-летия убиения польских офицеров в лесах Катыни. Погиб президент Республики Польши Лех Качинский вместе с супругой. Погибли главы важных государственных институций, депутаты нашего парламента и Сената, Высшей палаты парламента, главы, начальники вооруженных сил, лидеры политических партий, священники, экипаж самолета. Это трагедия всех поляков, которые живут в стране и за границей, трагедия друзей Польши. Мы никогда не забудем этих людей, их вкладу в построение той Польши, которую сегодня мы имеем, и укрепление и установление близкой дружбы с дружественными нам народами. Мы все сочувствуем семьям погибших. Причины катастрофы будут предметом следствия специальных комиссий, которые сейчас установлены властями Польши и властями России. Я еще хочу добавить, что мы очень большое спасибо жителям города Тбилиси, грузинскому народу, который с момента, когда стала известна эта трагическая информация, нам свои соболезнования передает, приходит сюда с цветами. Большое спасибо, и мы будем в курсе держать журналистов, когда у нас будут больше информации. Спасибо. Спасибо. ოიც ერთი წამი არ გაიწყო და შეგვიცვალა მიკროფონი რა. გვინდა პატივი წამი. შეგიძლია. ჩვენ გვინდა პატივი მიაღო ჩვენ მოძნეებს, გვინდა რომ თანამშრომლობა გამოუხადოთ მთელ პოლონელ მოსახლეობას და გვერდში დავუდგეთ იმ გასაჭირში, იმ მწუხარებაში, რასაც შეეხო დღევანდელი ტრაგედია და მწუხარება გადავცეთ პოლონელებს და დიდი თანაგრძნობით მოუხადოთ, ასე ვთქვათ, დღევანდელი დღისთვის გვერდში დგომა გვინდა რომ გამოხატოთ მოსახლეობა. ვინ სახელი ვარ? შოთა მამაცავრიშვილი. უბრალოდ გითხრათ მაშინ. იცით რა ბზობა ღამეს აღმოვაჩინეთ, რომ ბაბუ არის პოლონეთში ომის დროს დაკარგული, გარდაცვლილი. და ესე ჯერ ეს სასიამოვნო იყო იმ ხრივ, რომ პოლონეთში იყო და პოლონეთის საერთოსთან კონტაქტი დავამყარეთ და მერე მეორე კაშინსკი იყო ჩვენი უახლოესი მეგობარი. მთელი საქართველოს და ვთვლით, რომ საქართველომ ამის ძალიან დიდი ტრავმა მიიღო. აი, საოცრად უთანაგზნობ მთელ პოლონეთზე, საერთოდ მთელ კაცობრიობას, იმიტომ რომ უაღრესად ჰუმანური და უაღრესად კარგი ადამიანი იყო. სახელი და გვარი გითხრათ. ლალი ღვინებაძე. დიდი მადლობა. ასე ჩემი ადგილი. მოდი, თან გაასწორე და ჩაგზარდი. აი ესე იქ ჩაკუზული იყავი. ერთი წამი ხო წავა. შეგიძლიათ. აჭარა მიკროფონი გიჩანს. სამძიმარჯვო სრულიად პოლონელ ხალხს მართლაც დიდი დანაკლისი იყო. ამ კაცის გარდაცვალება. ჩვენ ქართველები ვერ შევუდგებართ. ყოველთვის და ყველანაირად დავახმარებით, ისაც შეგვეძლიათ. ვიზიარებს სრულიად მათ დანაკლისს და ვერ შევუდგებართ. რა წარიაწყის ნაგვარებებს, რომელიც მოიტანეთ? ქართველი ხალხი ვიზიარებთ და გვერდზე ვუდგებართ პოლონელ ხალხს. აქ მიმათვის ტექსტი არის, სადაც ფორუმელებისგან შედგა და აქაც ანალოგიურად მისამძიმრების ტექსტი არის ჩაწერილი. ბექა შუხოშვილი. წერია აი აქ. რა ნაგვარი? იპოზიაში. Thank you.